მოგესალმებით ამიგო ბოჩემი სახელია რეზერგი და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ მორიგ სტორი ტაიმ ვიდეოს სადაც ასე კამერის წინ ვჯდები ხოლმე და ჩემები რა დიცხოვრებიდან გიყვებით რაღაც საკითხებთან დაკავშირებით რაღაც ამბებს და ჩემი იმის იმედით რომ ეგება ამ პატარა მოყოლილმა ამბებმა ერთ დღეს თქვენი ცხოვრება ისე შეცვალოს ან ისეთ საკითხზე ჩაგაფიქროთ რასაც აქამდე არ გიფიქრეთ ან რასაკითხვისაც აქამდე ისე არ შეგიხედავთ ჩემი პირადი გამოცდილებით საერთოდ ვიტყოდი რომ აბა ძალიან უცნაური ადამიანი ვარ და ძალიან უცნაური ცხოვრების სტილი მაქვს და უცნაურ ხალხთან მეგობრობ ამიტომაც ძალიან ბევრი ისეთი რაღაცა გადამხდენია რაც შეიძლება თქვენ ადამიანს არ გადაგხდენოდეთ ხო ეგრეა ყველა ადამიანი არის განსხვავებული და ჩემესdit ცხოვრების სილომაზეც ეგ არის იმიტომ რომ ცხოვრებაში ისეთ რაღაცები შეიძლება ადამიანს დაგემართოს რაც სხვა ადამიანისთვის ვაფშე სულიად უცნაური და ჩვეულებრივი უცნაური კი არა აი კატა აბსოლუტურად მიუღებელი იყოს რა აი მაგალითად ყველაზე უცნაური მაგალითი რაც შემიძლია მოვიყვანო ვინც არის ამერიკაში ცხოვრობ და პირველად ბავშვები რომ გავიცანი როდესაც აქ ჩამოვედი და სკოლაში შევედი ხო ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხებოდა როგორია საქართველოში ცხოვრება რამდენად გავს თუ არა ამერიკაში ბავშვების ცხოვრების სტილს უნდათ რომ შეედარებინათ და ტიპებს როდესაც ვეუბნებოდით როგორი სტილის ცხოვრება გვაქვს საქართველოში ან გვქონდა ჩვენ ყველა გაგიჟებული მიყურებდა იმიტომ რომ მათ ეგეთი სტილის ცხოვრება არც კი წარმოედგინათ ხო ხტები ანუ წარმოედგინეთ როგორი ადამიანის ცხოვრება როდესაც 16-15 წლის ხარ და დაახლოებით იმენა ყოველ კვირაში ერთხელ $700-500 გაძლევენ ოჯახის წევრები ხო ხტები სახარჯ ფულად იმენა დაახლოებით ეგეთ სკოლაში მიჭედა სიარული ასე რომ ჩემი ცხოვრებისეული გამოცდილება ძალიან სხვანაირი შეიძლება იყოს თქვენთან შედარებით და მინდა რომ ეს ყველაფერი გაგიზიაროთ მოკლედ ქალ ბატონებო და ბატონებო დავიწყოთ სატაურიდან გამომდინარე მიხვდებით რომ ეს ყველაფერი შეეხება gambling-ს და ეს ყველაფერი შეეხება slot-ებს და რაც რეალურად მთლად ჩემი ცხოვრებიდან არ იქნება მაგრამ ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი დიდ ადამიანს ეხება ძალიან მნიშვნელოვან ადამიანს ეხება და ჩემი ცხოვრების ექსპერიენსია სანამ ამ თემაზე გადავიდოდ ეს საუბარს და ამ ჩემ მეგობარზე მოგიყვებით პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა იმას რომ ეს ვიდეო არის პირველ რიგში ჩემს მაგასთან ერთად შეთანხმებით ჩაწერილი და მას ვკითხე თუ უფლება მქონდა და თუ შეიძლება და ესეთ რამეს სტრიმზე მეთქვა, იმიტომ რომ რასაც ახლა მოგიყვებით შეიძლება ისეთ რაღაცას ჩაგაფიქროთ, რაც აქამდე ისე არ შეგიხედავთ, ან ნებისმიერ ადამიანს ისე შეგახედოთ ამ ყველაფერთვის, რითაც აქამდე არ შეგიხედავთ და შეიძლება თქვენი თავი ან სხვა ადამიანი დაინახოთ და ეგება ამ საკითხთან საუბარმა დაგაფიქროთ ისე, რომ შეიძლება ამ საკითხმა გიშულოთ მოკლედ და ჩემ ამ მოყოლილმა ამბავმა, კაროჩე. როგორც თქვი, ეს ყველაფერი არის ჩემ მეგობართან შეთანხმებული. ძალიან დიდი ხანი ვერ ჩალიჩებოდი, რომ ამ ყველაფერზე ლაპარაკის უფლება, ასე ვთქვათ, მომეპოვინა, იმიტომ რომ ჩემ პირად ცხოვრებას არ ეხება ეგ და უნდა მიმეღო იმის უფლება, რომ სხვისი ცხოვრებიდან რაღაცა მომეყოლა. თავიდან ჩემ მეგობარს ვკითხე ესეთი რაღაცა, რომ თუ ქონდა იმის სრული, რა თქმა უნდა, როდესაც დავითახმე იმის მე, რომ თვითონ ჩართულიყო დისკორდში და თვითონ მოეყოლა ეს ყველაფერი, მაგრამ გამოდიგეთან რომ ძალიან მორცხვა და ძალიან შაია, ცოტარიყოს გაუხტდა ეს ყველაფერი, ხო ხტები? და რეალურად რო დაფიქრდა და მე თვითონ უთხარი თუ რა მაგარი ისტორია შეიძლება გამოვიდეს ამ ყველაფრისგან, თვითონაც დაფიქრდა და მართალი თქო რომ შეიძლება ეს რაღაცა ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმაროს, ხო ხტები? ჩემი პირადი აზრი ესეთი არის, რომ თუ ესეთი სტილის ვიდეოები და ესეთი სტილის კონტენტი ბევრ ნახვას მოაგროვებს, თავისუფლად შემიძლია რომ ეს ადამიანები მოიწვიო ხოლმე იმენა ესეთი სტილის პატარა შოუ შევქმნა, შოურა, ხო ხდებით რას ვამბობ, აი პატარა ვიდეოების სტილი, ფორმატი. როდესაც YouTube-ებსთან სხვადასხვა ადამიანებს მოიწვიო ხოლმე და თუ სრულ ექნება თავისი პირადი ცხოვრება და შეგვიძლია რაღაცა გაგვიზიარონ. ხოლო ამ ყველაფრის შედეგად კი ჩვენ ვისწავლოთ და ჩვენ ეს მათი გამოცდილება გამოვიყენოთ. სანამ ამ ვიდეოზე ლაპარაკს დავიწყებთ, ამ საკითხზე დავიწყებ ლაპარაკს slot-ებთან და gambling-თან დაკავშირებით, პირველ რიგში ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს ვიდეოები ხალხო არ არის, სადაც როდესაც მე რეზერგა ვცდილობ რომ ვინმეს მამიკოვიყო, ან ჭკუა მოგცეთან დაგარიგოთ, ან ვცდილობ რომ ვიღაცისთვის უფროსი ძმა ვიყო, ხო ხდები რა? ჩემი პირადი მიზანი რაც არის, სადაც ის რომ რაც შეიძლება მეტად ამას დავეხმარო, იმის ხარჯზე რომ თუნდაც ჩემი გული და ჩემი სულისკარი გაგიხსნათ. და ეგება ჩემმა გამოცდილებამ ამ მოყოლილმა ამბებმა ერთ დღეს თუნდაც ერთი ადამიანის ბედისერა ან ცხოვრება მაინც შეცვალოს, რომელიც შეიძლება თუდად მიდიოდეს. ეს ყველაფერი რასაც გიზიარებთ არის პირადი გამოცდილებიდან და დამიჯერეთ ძალიან რთულია, როდესაც ასე კამერის წინ ჯდები რამდენ ადამიანს პირადი ცხოვრებიდან სხვადასხვა საკითხებს ელაპარაკები, ასე რომ თუ ერთ ადამიანს მაინც გესიამოვნება და დაგეხმარებათ ეს ყველაფერი, მე პირადად ძალიან გამიხარდება. როდესაც ამ ვიდეოს ჩატრაზე ვფიქრობდი, ჩემ მეგობარს როგორც გითხარი, თუ თხოვე რომ თუ სრული ქონდა იმის რომ მოსულიყო აქ, მაგრამ რეალურად რაღაც მოჩიო დავფიქდი მეც, შეიძლება და ძალიან ასე ვთქვათ, ხადაობით პროფილი გამოსულიყო, ხო ხტები და ჩემი ინტერესი ნახდა და რაი რომ ვიღაც ავატირო ან ვიღაცა დაუგრძო ან რაღაცა პროფილის გადაცემა შევქონა რა, მაგრამ თუ ეგეთი მოთხოვნა ბევრი იქნება და დავინახე რომ ეს ვიდეო მართლა იმას აკეთებს, რაც არასოდეს მეგონა გააკეთებდა და ანუ დიდ რეიტინგს აგროვებს და ხალხს აინტერესებს მართლა, თავისუფლად შემიძლია რომ უფრო და უფრო თხოვო და უფრო და უფრო ტვინი გაუბურღო ამ ადამიანებს და ეს ყველაფერი თვითონ მოგვიყვნენთ როჩი და ჩვენ პროსტა როგორც მსმენელები ეგრე ვიყოთ და მარტო მე ლაპარაკი არ მომიწევს ხო ხდებით და ეგეთი რაღაცა თუ მოხდა მართლა ძალიან მაგარი იქნება იმიტომ რომ ესეთი სტილის ვიდეოებმა შეიძლება და ამ ლაპარაკებმა ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება შეცვალოს როგორც ერთ დღეს ადამიანები რომლებიც მე მელაპარაკებოდნენ და მეხმარებოდნენ ადამიანს რომელსაც
ვერცერთ მხარეს ცხოვრებაში სინათლეს ვერ ხედავდი, ისე ჩამაფიქრეს და ისე დამაფიქრეს სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, რომ ცხოვრების მუხტი, ცხოვრების ხიბლი, ცხოვრების სტიმული და ცხოვრების მუღამი დამებრუნეს, ისე რომ დღესდღეობით ძალიან მიხარია ცოტა ნებისმიერ დღეს გათენება, იმიტომ რომ ნებისმიერ დღე პირადად ახალ შანსად მიმაჩნია რა. და როგორც თქვი, როგორც ერთ დღეს ჩემი ცხოვრება შესვალა ამ ლაპარაკებმა, როგორც მე მელაპარაკებოდნენ ჩემი საყვარელი ადამიანები, ეგება ერთ დღეს ამ ჩვენმა ლაპარაკებმა თუ მომავალში სხვებიც დამეხმარებიან ამაში, თქვენი ცხოვრებაც ეგრე შესვალონ, თუნდაც ერთი ადამიანის მაინც. დავიწყოთ მოკლედ ქალბატონებო და ბატონებო. კაროჩე, საქართველოში ცხოვრობ ვაკეში, წუჩი და ჩემი მეგობარი ცხოვრობს ერთ-ერთი ზუსტავაზე. ერთ დღეს მირეკავდა, როდესაც საქართველოში ვიყავი, რა თქმა უნდა, რომ რაღაცებში შეიძლება დახმარება, იმიტომ რომ ცხოვრებაში ყველაფერი ისე არ მიდიოდა, როგორც უნდა დარო წასულიყო. ძალიან დამაინტერესა მეთქი რა ხდებოდა იმენა, ხმაზე ეთყობოდა, რომ დაგრძული იყო რა, აშკარად უნდოდა ვიღაცასთან ლაპარაკი, ხო ხდები. და მე უთხე, რომ გავიდოდი, რაზე იყო ბაზარი რა, ეგრე ვიავიღე, ჩავლაგდი, უცებ ლონგბორდი ავიღე და გავგაზა მოკლედ ჩემი ძმაკაცისგან, რომ გავეშური რა. სახში რომ ავედი ტიპი მეუბნებოდა წუჩი, რომ რაღაცა ხუძი არ იყო, ან ცხოვრებაში ისე არ მიდიოდა, ყველაფერი როგორც უნდოდა რა. და დამაინტერესა წუჩი რა ხდებოდა და რომ მივედი ხო, კაროჩე, სანამ წყალს ვასხავდი კოკაკოლას და ეგეთ რაღაცებს, რა მოკლედ. ტიპი სლოტებს თამაშობდა. ტიპს აქვს სლოტების აი ძალიან მაგარი ედიქშენი რა, აი ძალიან, აი გემბლინგი ევასება ძალიან. და ტიპს აშკარად რო უყურებდი ხო, ხედავდი რომ ძალიან ბევრ ფულს აგებდა, დაახლოებით $1200-ამდე ჰქონდა ლარებში გადახურდავებული და ტიპი სლოტებს თამაშობდა თუ ორსები. კაჩი, ყველაზე ძალიან ძვირი რაც არის, მაგებს ურტყავდა რა, სუ აი ორლარიანები, ოცეთრიანები და რაღაცა, ხო იცით? ძალიან ძვირიანებს ურტყავდა და ტიპი როგორ იყო, იცი იმენა, თავიდან ერთი 1500 ლარი დაიწყო, 1000 ლარით მოდიოდა და მოდიოდა ესე, მოდიოდა და მოდიოდა უკან სუჩი და უყურებდი და მეთქი ვერ ხვდებოდი რა ხდებოდა თავიდან. და ერთ-ერთ მომენტში, კაროჩე, გამეცინასავით რა და ტიმა მითხოვ, რა გაცინებს შეჩემა, ხო კარგად ხარ, ფულს ვაგებო, ვერ ხედავო და შეიძლება უსახლკაროდ დავრჩეო თუ რაღაცა ეგეთიო. და მეთქი რა, გამიკვირდა იმენა და მეთქი რა სისრულეს ამბობ, ბიჭო, როგორ შეიძლება რომ უსახლკაროდ დარჩე რა? ანუ ეგეთ რაღაცას ნახდად არ მოველოდი, რომ გააკეთებდა. დავიჯერო სახლის ფულს მანდ თამაშობდა? და ამ ჩემს მაგაც მოკლედ ყავს დედა საბერძნეთში თუ ორსები. უცხოეთში ყოველ შემთხვევაში საბერძნეთში თუ საფრანგეთში ნახდად აღარ მახსოვს. და ფულს, კარჩი, ქირის ფულს უგზავნის ხობე ამ ჩემს მაგაც. და ტიპმა მაგის ფულის თამაში დაიწყო, იმიტომ რომ კარჩი ერთ გოგოსთან ჰქონდა რაღაცა თემები და ძალიან უნდოდა რომ მოხოდილიყო რა და ამ გოგოსთან მაყუთიანი ბიჭობა ინდუდა, ხო? ხო იცით, კარჩი, რა ბაზარი არის რა? და ბრისი ტრაკიც არ ჰქონდა, კარჩი, ეგეთი რაღაცა გადაწყვიტა, რომ მსგავსი რაღაცა მოეხოდა. და ტიპმა დაიწყო მოკლედ იმ ფულის თამაში, რომელი ფულიც რეალურად მაგისი ფაქტურად არც იყო, იმიტომ რომ ეს ფული იყო გამოგზავნილი დედამისისგან, რომ სახლის კი რა გადაიხადა. რამდენიმე თვის განმავლობაში, ხო ხვდებით, ერთი 5 თუ 4 თვის მეგონი ყოფნიდა რა მოკლედ ამაზე. და გამეკვირდა იმენა მეთქი და სახლი მეთქი რა ხდება მეთქი, როგორ რანაირად სახლის ფულს კარგავ. და მე ამიხსნა, კაროჩე, ეგ ქირის ფული იყო, ხო ხვდებით, ყველაფერი რასაც ამას თამაშობდა რა. და მეც გავგიჟდი იმენა მეთქი, იმენა იფერი დავკარგე, იმენა მეთქი რანაირად აკეთე ბიჭო ამას, არ გიტყდება იმენა, აი ეგეთი უპასუხისგებლო როგორ ხარ რა. მაგრამ ყველანაირად შევეფაზე, რომ შევაფშე ვეცადე, რომ ანუ ამ ჭრილობაზე მარილი კიდე არ მომეყარა, ხო ხვდებით, არ დამემატებინა რა. და მეთქი იმენა ნენელა, აი მეც ჩაუჯექი აბა მუღამში, მიდი ბიჭო, ეგება მოიგო იმენ რაღაცა ეგეთ და არ გაჩერდებოდა, შანსი არ არის. ანუ ერთხელ მიცდია მაგ ადამიანის გაჩერება, როდესაც რაღაცა ფულს აგებს და ყველანაირად ცადე, მაგ ვიცოდი რომ არ გაჩერდებოდა. და სტიმული მივეცი, ხო ახლა რომ მეთქი ეგება ხაცეთთან გამომეყვანა, ეგება მართლა მოიგოს, ბოლომდე რომ წააგებ და იქ 100% ვიცოდი ეჭვის არ მეპარებოდა მაგაში. და ნუ თუ მოიგებ და ღმერთს მადლობა, მაგრამ ვიცოდი რომ წააგებ და ხო იცით როგორ არის ეგ ყოველთვის აგებ 95%. და კაროჩე, მეთქი კაი ჰა ბაზარი არა, არ დაუგურდა, ხო ხდები და ეგება მოიგოს რა. და ტიპი თამაშობს და თამაშობს, ურტყავს იმენა 1000 ლარიდან 400-ზე ჩამოვიდა რა. 400-დან 200-ზე იმენა წოჩი და აუ მეთქი ვსიო, მორჩა იმენა, დაერხა იმენა რა. და ტიპი როგორ იყო, იცი კაროჩე, აი იმდენად შეუგნებელი ვირივით იყო წოჩი ტიპი რა, რომ ვერ ვაგებინებდი იმენა მეთქი, ა ხო არ ჯობია გაჩერდე ხან, აი შევაპარებდი ხან, ნამიოკ ჩაურტყავდი მეთქი, ხო არ ჯობია, აი ვსიო რა, გეყო იმენა, აბა დაფიქრდი იმენა, ისე ცოტა აგო ანეგება ცოტა ფული მაინც დაგჭირს. და როგორ იზმენებსში იყო, იცი ტიპი, ისე მიყურებდა გეგონება როგორც მონსტრი იმენა რა, მიუხედავად იმისა რომ ჩემი ძმაკაცი არის, როგორც მოსისხლე მტერს ეგრე მიყურებდა იმენა რა. და უნამუსო ვიყო აი მაგ დღეს, ცოტა რომ გაუჭედემეს და რომ უთხარი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ტრაკი არ ქონდა, რომ მე ფული ეშოვნა მეთქი, დაფიქრდი მეთქი, რასისრულეში ხარჯავ რა, და შენი წვალობს იმენა უცხოეთში, წვეთში მხრებზე და ზურგზე იდებს იმენა ამ სიმძიმესო, შენ იმენა აქ ხვაზე ხარ, სახლი გქონდეს და რაღაცა და შენ კიდე რასაკეთებ ბიჭო, შენ მართლა მომეთქი რა, უთხარი. და ცოტა დაფიქრდასავით, მაგრამ მაგარი გაჭედა იმენა ამ თელი აგრესია, კარჩი, ამ სირობას ლოტებიდან და რაღაც პოკერიდან და რაღაცებიდან, ხო? აქ დგებოდა ტიპი და ბუნდა ჩემზე გადმოგქონდა რა. და მეთქი ხო არ გაგიჟდი რასაკეთებ, და ტიპი კარჩი როგორ ბაზარი იყო, იცი?
ვიცი, რაღაცა იზმენები აქვს რა კაროჩ უმეტეს ადამიანს, ვიცით სლოტებს თამაშობს იმენა დავაკვირდით სუჩი და ტიპს როზე გვერდებეჭი და უყურებდი როგორც აქ გძივარ წარმოედგინე და აქ მეშდეს ვინმე ხო და მეც უყურებდი ეს ეკრანს რაღაცა იზმენები ქონდა და ციკები ტიპსა მეც უყურებდი გადი გააჯვი ბიჭო ხო ხედა ვარ მოაქ და მეთქი ნებს მოაქ ხო არ უბერა ვეც ყველაფერი არის RNG იმენა ან მოواردება მან დანა რა იმენა პროცენტული მაჩვენებელი არის რა ნუ მე ეგრე ვიცი ყოველ შემთხვევაში და არ მოაქ და იმენა ეგეთ რაღაცები და ბოლოს ამის სახლიდან გამაგდო ჩემი კაი მარტო იმიტომ რომ იმასე გონა რომ ცუდი ფეხი მივიტანე სახში იმიტომ რომ უფრო მეც აგებდა მერე და აგებდა და აგებდა ხო ხტები და აი ისეთი საშინელი ის შეიქნა ღმერთს ვიცავარ რომ მეთქი ეს ვინა ატო იმენა რა საშინელ ადამიანთან მაქვს ურთიერთობა სუჩი გამიკვირდა იმენა რა მაგრამ იმდენ მთელი ცხოვრება მაგ ადამიანს ვიცნობ ხო ახლა დაახლოებით ვიცნობ ამ მთელი ცხოვრება არა მეგონი მე-9 კლასიდან ვიცნობ მაგ ადამიანს ხო ხტები და ძალიან გამიკვირდა იმენა რა ეგეთი ის რანაირად ჰქონდა რომ ტიპმა დედამისსაც კი გადააბიჯა რა ანუ ამდენ თხოვნას ხო ხტები და ამდენ დედამისის წვალებას და მეც გადამიარა რა ტიპი რომ რამის სახლიდან მაგდებდა იმიტომ რომ ეგონა რომ უყურებდიან რაღაცას თუ ვაკეთებდიან თავს მოვიფხანდი ტიპს ცუდის ნიშანი ეგონა და ეხლა არ დავარტყავო და მოიცა 3 საათზე მაგრად მოაქ ხო ხარ და ეს თამაში ცუდია და ამას შეიძლება მოიგოს და ისეთი ციკები ჰქონდა ტიპს ადამიანს ო იმენა სუჩი ჩამოყალიბებული მაიმუნი მეგონა რა მეთქი რა ხდება თო აი რა იწვევს იმენა ესეთ აგრესიას ჩემში ან ოჯახში ან სხვა ადამიანებში რომ აი ლაპარაკი აღარ გინდა ხო ხდები და უნდა მუშობიყო რავი რამდენი წლისაა 21 წლისაა ეგ ბიჭი თუ არ ხდები რა და პიროდა იმენა რამის კომპიუტერთან სოჩი ძმაკაცი და ვერ მეხმარებოდი გავგიჟდი ჩაბჭირდა ტიპიტო იმიტომ რომ ვიცოდა რომ მაგ სახლის ფულს ვეღარ დააბრუნებდა და ისე ნერვები მომეშალა იმენა სოჩი ბოლოსში მეთქი აძახა და კომპიუტერი გამოუძრე იმენა შტებსელი და გამოუღდე მეთქი და ჩამოყალიბდი ბიჭო მეთქი და ბოდიში მაგ სიტყვის მაგრამ სერიოზულად იმანაც მარჯვე და მეც ვაჯვი ხო აძახა რა იმენა ხუბი ქონდა უნდა მუშო რამდენიმეჭე შემომარტყა და შემომარტყე კიდევაც აი უკვე რო აი სულ ყველაფერს გაცდა ხო ხდები რა თა რო ვიცი რომ ტიპ ტრაკი არაა ხო ხდები რომ მე ეგ ფული დედამის დაუბრუნოს და სახლის ფული გადაიხადოს და წაგო ეგ ფული კაროჩე ბოლომდე დარჩა თუ არსები 100 ლარი თუ რაღაცა რა და მე კიდე ვაფშე აღარაფერს ტაკი ვარ ხონდა ადგა და ფული მემთხოვა იმენა ხო ხდები ეგ ფული დაჟე მაგასაც უცხო დღემდე არ დაუბრუნებია იმენა სუეჩი და აა ეხა იმენა კარჩე ეგ ფულიო ვასესხე ხო მაგით გადაიხადა ყველაფერი რაღაც საქმის ბაზარზე და ეხაცილობს რომ მე დავიბრუნოს ფული, მაგრამ თემა ის არის, რომ ჩემგან ეგრე არ დააწრება, ხო ხტები დაახლობით, როგორც ბანკისგან რა რაღაცა ეგეთი რა. პირველ რიგში მაგას გავუსმევ ხას, რომ არ ვცდილობ რომ რაღაცა ისეთი ტიპი გამოვსწია რაღაცა ეგეთი. თუ ჩანვა რა ჩემი ბრალია, რაც მოხდა მოხდა კაროჩე რა. კაროჩე, მაგ ყველაფერს კიდე რატომ აწყობი ის არის, რომ ანუ აი იმდენად გააგიჟა მაგ კაზინომ თუ სლოტებმა კაროჩე რასაც თამაშობ და აი ვაშლებს და პორტოხლებს შესვამენ, ყველა მიცით რაზეც ვამბობ დარწმუნებული ვარ. რომ ადამიანს ნებისმიერი თავმოყარეობა დააკარგვინა ვაფშე, თავმოყარეობა. და აი გავგიჟდი კარჩი, როგორ შეიძლება და ეგეთ რაღაცა მომხდარიყო რა. მე კარჩი წავდ მაგის საქმეებზე დაურბოდით იმენა რამდენიმე დღე. ფული ვასახი კარჩი, რაღაცებს შეირდებოდა, გადაიხადა ეგ ფული. დაჟე ეხლაც კი ადგება იმენა სოჩი ეგ ფული, აი ქირის ბაზარზე და რაღაცა ეგეთებში და ეხა იმენა სოჩი ნენალა მე მიბრუნებს კარჩი, ძილობს ყოველ შემთხვევაში და მაგ ფულის დაბრუნებას და აი ეგეთი საზეზღრობები ხდებოდა კარჩი მაგ ადამიანის ცხოვრებაში რა. და რავი, ყველანაირ შევეცადე სოჩი გამომესწორებინა იმენა ეგეთი რაღაცა და ბოლოს კარჩი, ესეთ რაღაცა გააკეთე. მე ჩემ თვალწინ ფული რომ ვასესხე, ფულის ესხებას არ ვაპირებდი რაღაც პონჩი. ტრო ტიპმა დედაზე დაიგინა და დედაზე დაიიფიცრა, რომ ექსლოტებს და კაზინოს ვაფშე აღარ გაეკარება რა. და ეგ იყო პირობა რის ტრაგზეც ფული მე ვასესხე, თორე უნდა მურსობიყო, არ მივცემდი იმენა და რთულ გზაზე ისწავლიდა იმენა თავის შეცდომაზე რა. და ადამიანი რომელიც ეგეთ რაღაცას ვერ სწავლობს ხო? და სხვისის ყველაფერი ფეხებზე კიდია და თიბავს სხვასაც და ძმაკას და მშობელსაც ახდება. მაგ მომენტში ადამიანი ჩემს იმსახურებს იმენა ეგრე დაცემას, იმიტომ რომ მე რო ღმერთ მაქნას ფეხზე წამოდგება, თავის შეცდომაზე ვისწავლის რასაც აკეთებს რა. მაგრამ სანამ აი ამ ყველაფერს სუჩი ჩავამთავრებ ხო? და სანამ ამ ყველაფერს ხოდ მიმოვიხილავ და რიკებს და ჩემ პერსპექტივას დაგანახებ ამ საკითხთან დაკავშირებით. რამდენს ყავთ ძმობას გაბიძებ ეგეთი ძმაკაცი ან ეგეთი მეგობარი ან თქვენ რამდენი ხართ ეგეთი ვისაც რაღაცა ეგეთი უცნაური ციკები გაქვთ ან რაღაცა ეგეთი და როცა აგებს ან აგებთ მე ძალიან დიდი აგრესია გადაგაქვთ ან თქვენ მეგობრებს გადმოაქვთ ან რაღაცა ეგეთი თავიანთ ოჯახის წევრებზე თქვენზე მეგობრებზე და ამ ნეგატიურ აურას იმენა ისე ავრცელებთ იმენა გეგონება რავი რა იყოს კაროჩე როგორც პოზიტივი გადადის ბედნიერება და სიხარული ადამიანებზე ეგრე ბევრად ცუდად ვრცელდება ეგ ნეგატიური აურა რა ასე რომ ჩემი აზრით რაც შემიძლია ვთქვა ქალბატონებო და ბატონებო ეს ცხოვრება არაფერი არ არის გარდა იმისა საკუთარ თავთან ბრძოლისა რა როდესაც ყოველ დღე როცა თენდება არის ახალი იმედი და ახალი შანსი რომ გახდე უკეთესი ადამიანი ზმაო და იბრძოლო იმისკენ რომ საკუთარ თავს აჯობო ჩემ ეს ცხოვრება არაფერი არ არის გარდა იმისა როგორც ვთქვი რომ საკუთარ თავთან ბრძოლა თუ რომელი ადამიანი აჯობებს და დაამარცხებს საკუთარ თავს ჩემ აზრით არ არსებობს ისეთი რაღაცა რასაც ნიჭი ქვია არ არსებობს ისეთი რაღაცა რასაც ქვია ტალანტი იმენა კი ბაზარი არა ერთ ადამიანს რა თქმა ერთი რაღაცა შეიძლება მეორე უკეთესად
რაღაცად გამოდიოდეს, მაგრამ დღეს საბოლოო ჯამში ყველა ადამიანს ერთნაირი რაღაცები შეუულია რა. გაჩნია რამდენად გაკიმის ფსიქოლოგია, იმის ძალა და იმის ნერვები, რომ შენ თავს ადგედა ებრძოლო, ხო ხვდები? აი მაგალითი ახსნა რა, წარმოიდგინე. მაგალითად ავიღოთ იმენ, ძალიან უბრალოდ ვიტყვი იმენა, მესი და რონალდო, ხო? მესი და რონალდო შე ყველაფერი არ მოსვლიათ თავისით, ხო ხვდები? 1000ობით და 100000ობით საათი დააკლეს ტიპებმა, რომ დღესდღეობით იმ ადგილზე ყოფილიყვნენ, რომ სადაც არიან, ხო ხვდები? და ნებისმიერი ფეხბურთელი, ნებისმიერი სპორტსმენი და ნებისმიერი ადამიანი იმენა, წვერვალებს ხალხო იმენა, ნახტომებით ვერ იპყრობ იმენა, ხვდები? ანუ კლდეებზე და მთებზე ნახტომებით ვერ ადიხარ, უნდა ახვიდენ აბიჯნაბიჯი იმენა. იგივე შემიძლია თქვა იმენა სახლზე იმენა, სახლი ერთ ხეში აღშენდება იმენა, სახლი შენდება აგურ-აგურ იმენა და ნაბიჯ-ნაბიჯ ხო ხდები რა. და თუ იმენა საკუთარ თავს ებრძოლები და ცდილობ, რომ შენ თავში დაამარცხო ეგ ცუდი ჩვევები, რაც გაქვს, და საკუთარ თავს ებრძოლო იმენა, რომ კარგი რაღაც აკეთო, მაგალითად სიგარეტის მოწევის და სლოტების თამაშის ნაგირად გახვიდე ჯიმში და ივარჯიშეო, საღამოს იმენა ყოველ ღამეს იმენა მასტურბაციის მაგივრად გახვიდე და იდბინო იმენა გარეთ და რაღაცა სიროებებით არ დაკავდე და დაკავდე ისეთი რაღაცებით, რაც მართლა გიხმარება და რაც მართლა შენ ფსიქოლოგიას და შენ ჯანმრთელობას ხელს უწყობს. აი მაგ მომენტში თავისუფლად შეგიძლია თქვა ადამიანს, რომ ყოველ დღე წინ და წინ მიდიხარ რა. და როგორც თქვი იმენა, ეს ცხოვრება არაფერი არა ადამიანისთვის, ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ დაამარცხო საკუთარი თავი, საკუთარი მეორე მე, დააჯობო საკუთარ თავს. და თუ საკუთარ თავს, საკუთარ მეორე მეს და საკუთარ ფსიქოლოგიას ჯობნი, ჩემეზე შეგიძლია თქვა, რომ შენ ხარ ადამიანი, რომელმაც საკუთარ თავზე გაიმარჯვა და ადამიანი, რომელიც ცხოვრებაში რაღაცა სწავლობს და ადამიანი, რომელიც ყოველ დღე წინ მიდის. და აი ეგეთ ადამიანებს მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, ვინც შეიძლება არ გამოგდიოდეს და შეიძლება ვერ გააკეთო ეგ, მაგრამ ყველა ადამიანს ეგეც უდიდეს პატივს ვცემ, რომელიც ცდილობს, თუნდაც ცდილობს, რომ ყოველ დღე ერთი ნაბიჯი გადადგას წინ. ეს იყო და ეს ხალბატონებო და ბატონებო, რაც მინდოდა მეთქვა დღეს. ახლა კი დაუბრუნდეთ იმ საკითხს, რადგანაც ვიდეოს დასაწყისში და თავიდანვე ლაპარაკობდი და პატარა ბოლოს რეკეპი გავაკეთოთ მოკლედ ამ ვიდეოსი. ძალიან დიდი თხოვნა რაც მექნება, სანამ ვინმე რამე კომენტარს დაწერთ, არ იყოთ იმენა ნეგატიურად განწყობილი ჩემი ძმაკაცის მიმართ, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც მილიონობით ადამიანი ეგეცოდინებათ დარწმუნებულო, რომელსაც რაღაც ისეთი ქშენი აქვს, რასაც თავს ვერ ანებებს. ჯამში როგორც ასე ცუდი ადამიანი არ არის, მაგრამ ყოველს ჩონჩონი პრობლემები და ყოველს ჩონჩენი ცუდი თვისებები გვაქვს, რა ხო ხდები? რაც ჯამში ისეთ ადამიანად გვაქცევს, იმად გვაქცევს ვინც ვართ, მაგრამ ჩვენ თავს ყოველთვის ყოველს ვძლობთ, რომ ვებრძოლოთ, რომ წინ და წინ წავიდეთ. ძალიან გთხოვთ ჩემი ძმაკაცის მიმართ, არანაირი ჰეითი არ იყოს კომენტარების სექციაში, იმიტომ რომ არ იმსახურებს რეალურად. როგორც კი ყოველ ადამიანს აქვს თავისი პრობლემები და თავისი ნეგატიური თვისებები, რასაც ვცდილობთ ყოველ დღე ვებრძოლოთ, იმედია ყოველ შემთხვევაში. და რა დასკვნა გაშეგილია, გაშეგილიათ გამოვიტანოთ ჩემი ლაპარაკებიდან, რა შეგვიძლია ვისწავლოთ იმენა. ამ ვიდეოს ჩატრის მიზანი და ამ თემაზე ლაპარაკის ბძოლაც ჩემ ძმაკაცთან თხოვნის ეს იყო, რომ ამით მე ყველანაირად ვცდილობ, რომ სხვა ადამიანის პერსპექტივით, ცხოვრებიდან ჩემი დანახული პერსპექტივით დაგანახოთ, თუ რამდენად საზეზღრობა და რამდენად საშინელი შეიძლება იყოს ის ნეგატიური და ის მაუნე ჩვევები, რაც გვაქვს. ერთ-ერთი არის კაზინო და სლოტები იმენა. პირველ რიგში შემიძლია თქვა, რომ დედაცვატირე იმენა გემბლინგის, კაზინოსი და სლოტების, ეგეთი რაღაცაში ძალიან იშვიათად თუ არის იმენა ადამიანი, რომელიც ცხოვრებას იწყობს იმენა. მილიონში ორი იწყობს ცხოვრებას ან ხუთი იმენა, დანარჩენს უნდა მუშობიყო ცხოვრება ენგრევა რა. და არც ერთ ადამიანს არ გირჩევთ ოდესმე ეგეთი რაღაცა ითამაშოთ. ჩემი მეგობრული შევა რაც იქნებოდა იმენა, განსაკუთრებით რასულ წონლები თუ ხართ, მოერიდეთ ყველანაირად კაზინოს, სლოტებს და ნებისმიერ გემბლინგ საიტებს, რაც ეხება იმენა, ნიშნობა რა რასახისაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ გემბლინგი იმდენად ცუდი და იმდენად საშინელი რაღაცა, რომ თავისუფლად შეიძლება ცხოვრება ადამიანის დაანგრიოს. კი, დავეთახმები იმ არგუმენტს, რომ შეიძლება აშენოს კიდევაც, მაგრამ როგორც თქვი, მილიონში 3 იგებს, ხო ხვდები? ან 2 იმენა, შეიძლება 1-იც კი. და დანარჩენები წაგებულები რჩებიან ხალხო. და თქვენ ადგილას იმენა იღბალს არ გავტესტავდი, ვინ შეიძლება მოიგოს და ვინ შეიძლება წააგოს. იმედია ხვდებით, რა ზრუნობ რა. ღმერთ მაგას ელიცხობა მოგებულები იყოთ, მაგრამ კაზინოს, სლოტებს, ლატარიას და ეგეთ რაღაცებს ჩემი მეგობრული თხოვნა იქნება, რომ მოერიდოთ ყველანი. ეს იყო რეალურად ქალბატონებო და ბატონებო, ერთი ჩოულები ადამიანის, ერთი ჩოულები ცხოვრებიდან, ერთი ჩოულები რჩევა და ერთი ჩოულები აზრი და მეტი არაფერი. თუნ მე არ მეთანხმებით, დიდად გული არ მწყდება ამაზე, არა უშავს, მიჩოული ვარ მაგას, რომ ხალხი არ მეთანხმება ხოლმე, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში ძალიან უცნაური აზრები მაქვს და უცნაური შეხედულებები მაქვს ძალიან ბევრი საკითხის მიმართ. ასე რომ რავი იმენა, დამიწერეთ პირადი გამოსვლებიდან, თუ ქონეთ რაიმე ესეთი შემთხვევა და თუ გინახავთ იმენა მსგავსი რაღაცები, რაც მე მოგიყევით. ბოლო თხოვნა რაც მექნება იმენა, კიდევ ერთხელ ვიტყოდო ჩემი ძმაკაცის მიმართ, ძალიან გთხოვთ არ იყოს კომენტარებში შეითი, იმიტომ რომ არა ის ადამიანი და ის ადამიანი რო არ დათანხმებოდა ამ ვიდეოზე ლაპარაკზე, მე ამ ვიდეოს პირადად ჩემინებით არასდროს არ გავაკეთებდი. იმედია ხვდებით, რა ვსმობ, იმიტომ რომ სხვის ცხოვრებას ეხება და სხვის პირად ინფორმაციას და პირად ცხოვრებას ყოველთვის ძალიან დიდ პატივს ვცემ, განსაკუთრებით იმ ადამიანების, ვინც მე მიყვარს და ვისაც ვაფასებ, ხო ხვდები? და ვისთანაც შეხება მაქვს ცხოვრებაში რა. ეგ იყო და ეგ, ქალბატონებო და ბატონებო, როგორც ყოველთვის მოკლედ დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თქვენთან იყო რეზერგი კიდე ერთი story time ვიდეოთი. აბა თქვენ ისიც გელოდებით შემდეგ ვიდეოში
თავს გაუფრთხდი და ძალიან დიდი იმედი მაქვს ამ გულიდან მოყოლილ ამბავს და გულით გადმოცემულ ვიდეოს თქვენ მაყურებელი გულითვე გაიგებთ. აბა გაიგებთ უბრალოდ. აბა თქვენიც თავს გაუფრთხდი და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.